დილომშვიდობის საქართველოს დღეს 23 აპრილია უყურებთ კურიერს 8 საათზე. საკონსტიტუციო ცვლილებების საყოველთაო სახალხო განხილვა რეგიონებში გრძელდება. მორიგის შეხვედრა ამბროლაურში გაიმართა ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვა, ასე ქვია კონსტიტუციის 20-ე მუხლის დამატებას, რომელიც 8 პუნქტისგან შედგება. ხელისუფლება ამბობს, რომ ამით სურს ადამიანის უფლებების დაცვის და არატრადიციული ცხოვრების წესის პროპაგანდის გამიჯვნა. მმართველი გუნდის ოპონენტები კი აცხადებენ, რომ ეს ხელოვნურად გააქტიურებული თემა. უმრავლესობა საკონსტიტუციო ცვლილებებისათვის საჭირო ხმა პარლამენტში არ აქვს, თუმცა მისი განხილვა მაინც დაიწყო. შეხვედრები დაიწყო ქუთაისში, ამბროლაურის შემდეგ კი რიგში დგას უზურგეთი, ბათუმი, ზუგდიდი და მესტია. ზოგადად არ მივიშნებთ, რომ ეს თემა მნიშვნელოვანია, ეს რამე არსებითი პრობლემაა ჩვენი საზოგადოებისთვის, ხელოვნურად შემოგდებული თემა. ამიტომ ამაზე დროს არ დახარჯავთ. დროს და ბოლოს მოახსოვნე პარლამენტს და როცა პარლამენტში დისკუსია იქნება, თუ დაგვაინტერესა რაიმე კითხვას დავსვათ, მაგრამ მე მგონი ტყულად წამოიწყეს ქართულმა მოქმედებმა ეს ინიციატივა თუ კანონპროექტი და არაფერი კარგი ამისგან არ გამოვა. საკითხი ეხება ძალიან მნიშვნელოვან და სენსიტიურ საკითხს. ეს არის ხვალინდელი დღე საზოგადოებისა, რომელმაც უნდა აირჩიოს. როგორი იქნება ქართული საზოგადოება, როგორი იქნება ქართული ოჯახი, როგორი იქნება ჩვენ ქვეყანაში ადამიანის უფლებები დაცული, როგორც მოწყვლადი ჯგუფებისა და არატრადიციული ცხოვრების წესის მომხრე ადამიანების, აგრეთვე საზოგადოების აბსოლუტური უდიდესობის უფლებას. გვიან ღამით დასრულდა საპროტესტო აქცია თბილისის ცენტრში. რუსთაველის გამძირზე შეკრებილმა გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის მოწინააღმდეგეებმა პარლამენტიდან მსროლობით ქართული ოცნების ოფისთან გადაინაცვლეს, სადაც აქტივისტებსა და პოლიციას შორის შელაპარაკება მოხდა. აქციის მონაწილეებს პოლიციის კორდონის გარღვევა უნდოდათ. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა მათ არაერთხელ მოუწოდეს არ გასცნენოდნენ შეკრების და გამოხატვის თავისუფლების კანონით დასაშვებ ფარგლებს, დაიცვათ საზოგადოებრივი წესრიგის ნორმები და დამორჩილებოდნენ პოლიციელთა კანონიერ მითითებებს. საბოლოოდ აქცია ისევ პარლამენტის შენობის წინ დასრულდა. იმიტომ რომ მოვითხოვ ამ რუსული კანონის უკან გაწევა, ვინაიდან ფიქრობთ ჩვენ, რომ ეს კანონი ხელს უშლის საქართველოს ევროინტეგრაციას და ამას არა მარტო ჩვენ, არამედ ჩვენი მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლებიც ამბობენ. პროტესტი გაგრძელდება იქამდე, სანამ რუსული კანონი არ იქნება გაწეული. მე მინდა ვიცხოვრო ევროპულ თავისუფალ საქართველოში. ეს კანონი პირდაპირ ეწინააღმდეგება ჩვენს ევროპულ გზას, რაც დაადასტურეს ევროკავშირის წარმომადგენლებმაც, ევროპელმა ლიდერებმაც, ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც და ასე შემდეგ. ეს ბრძოლა არ არის მხოლოდ ჩემი, ეს არის ბრძოლა წინა, ახლანდელი და მომავალი თაობების უკეთესი მომავალი. ლუქსემბურგში ევროკავშირის საგარეო საქმეთა საბჭო გაიმართა, რომელსაც საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ჟოზეფ ბორელი ხელმძღვანელობდა. საბჭომ უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესია განიხილა. ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებმა იმსჯელეს ახლო აღმოსავლეთში არსებულ ვითარებაზეც. შეხვედრის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე კი ჟოზეფ ბორელმა განაცხადა, რომ მინისტრები საქართველოში არსებულ ვითარებაზეც შეხვდნენ და აღნიშნეს, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან. ვისაუბრეთ საქართველოში არსებულ ვითარებაზე. საგარეო საქმეთა მინისტრები გამოთქვამენ შეშფოთებას საქართველოში არსებული გამჭვირვალობისა და უცხოური გავლენის შესახებ კანონზე. საქართველოს მთავრობის ვალდებულება იყო უკან წაიღო კანონპროექტი და აღარ წარედგინა იგი. ეს არ შესრულებულა. კომისარმა ბარჰეიმ და მე გასულ კვირას გავავრცელეთ განცხადება, სადაც აღნიშნეთ, რომ ეს კანონი შეუთავსებელია გაეროს ღირებულებებთან. ვიმეორებ, ეს შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან. ამ შემთხვევაში შესახებ კომისიას მოუწევს ზეპირი ანგარიშის წარდგენა. ჩვენ ძალიან გვაწუხებს ის ფაქტი, რომ ეს კანონი კვლავ წარედგინა პარლამენტს. ბორელის განცხადებას ეხმაურებიან საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები. ისინი საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს ორმაგ სტანდარტებში ადანაშაულებენ და კიდევ ერთხელ აღნიშნავენ, რომ საქართველო მტკიცედ დგას ევროინტეგრაციის გზაზე. ევროპული ბიუროკრატიის ორმაგი სტანდარტის კიდევ ერთ-ერთი გამოხატულება, რაც ფიქრობ დაუშვებელია ჩვენი ურთიერთთანამშრომლობის გათვალისწინებით, რადგან საქართველო მტკიცედ ადგას ევროპული ინტეგრაციის გზას. გამჭვირვალობა არის წმინდა ევროპული ღირებულება. ის ფაქტი, რომ თვითონაც ევროკავშირი იღებს გამჭვირვალობის შესახებ ევროდირექტივას, რომელიც მალე ევროკავშირის წევრი ქვეყნების ეროვნული კანონმდებლობის შემადგენელი ნაწილია, აი ესეთი დამოკიდებულება საქართველოს მიმართ აჩენს დამატებით კითხვებს.
UEFA standardebis datsvit aghjurveli stadioni dedakhalaks akhali tanamedrove teknologiebit ashenebuli arena ikneba. Saubaria ragbisa da fegmurtistvis gankutsnul stadionze, romelits vazianshi akhali aeroportis mimdebare territoriaze ashendeba. Shenoba 70000 maqurobelze ikneba gatsvrili. Initsiativa kveqnis premier ministrma mtavrobis khdomaze daanosa. Siakhles miesalmebian sakartvelos murakbeta erovnuli nakrebis tsevrebi da aghnishtamen rom akhal moedanze magali donis gundebis maspin Darin sasikharulo informatsia aris es rom shendeba sakartveloshi akhali msoplio standartis moidani es kartuli ragbisvis zalyan mnishnelovani faktoria radgan sashvaloba gvezleva tier-1-is gundebs umaspindzlot msoplio donis moidanze sadats chamosus tu kartu gulshematkivars sashvaloba ezleva rom magali donis moidanze movides da gulshematkiros tavis gunds chvenetvis moragbeebistvis zalyan mnishnelovani aris savse tribunebze tamashi ამიტომ ეს მოედანი 70000 კაცი არის გაცვლილი და გვაძლევს ხალხს აძლევს იმის საშუალებას რომ მოვიდნენ, გავავსოთ და ერთად ვითამაშოთ დიდი თამაშები. ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მოედნის არსებობა ჩვენს ქვეყანაში, რომელიც საშუალებას მოგცემს მაღალი დონის გუნდებს უმასპინძლოთ. მესტის აეროპორტში ახალი ტერმინალი აშენდება. მშენებლობა მიმდინარე წელს დაიწყება და პირველ მგზავრებს ახალი ტერმინალი 2025 წელს მიიღებს. უკვე შერჩეულია შემსრულებელი კომპანია. ახალი ტერმინალი საათში 100 მგზავრის მომსახურებაზეა გათვლილი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის შეფასებით, პროექტი მნიშვნელოვანია საქართველოს ავიაციისა და ტურიზმის ინდუსტრიების შემდგომი გაძლიერებისთვის. Წყებთ ახალი ტერმინალის მშენებლობას, რომელიც იქნება უფრო დიდი, უფრო მაღალი გამტარუნარიანობის იმისთვის, რომ სვანეთმა შეძლოს და უპასუხოს ერთის მხრივ უკვე გაზრდილ მგზავრთნაკადს და მეორეს მხრივ უპასუხოს კიდე უფრო მეტად გაზრდილ ტურისტულ ნაკადებს მომდევნო წლების განმავლობაში. არის ძალიან ლამაზი შერჩეული პროექტი, რომელიც ვფიქრობთ, რომ ძალიან მოუხდება სვანეთს და სვანეთის ბუნებას და დარწმუნებულები ვართ, რომ რა თქმა უნდა ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი ხელშეუწყობს ტურისტული ინდუსტრიის და სვანეთის ტურისტული ინდუსტრიის ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის სხვა მნიშვნელოვან სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე rus2.gr. მე განახლებული ინფორმაციით დაგიბრუნდებით 9-ზე.